ვის დაურეკოდე და? ელენე გიშველის დედიკო. ლისზე, გუგა სიხარულიძეს და ელენემ როგორ უნდა გიშველოს მითხარი. ჩემი სასაცილო გოგო მეგობრებო, მოვედით ლისზე გუგა სიხარულიძესთან გამწერა ნევროლოგმა და აღმოჩნდა, რომ ცოცხალი რიგითაც ვერ შევალთ და შევეხვეწე, რომ ვეღარ, ანუ დღეს კახეთში უნდა წავიდე თქო, ვეღარ მოვალ თქო და 6 საათამდე, ანუ დღის ბოლომდე უნდა დავილოდო, რომ რაღაცნაირად სულ ბოლოში სანამ წავა მიმიღოს და ითხოვს შველას, უთხარი რომ ნინო კვეზერელი ვარო და მეგვიღონო მალევეო. ან ელელეს დაურეკე, ელელემ გვიშველოსო. დაუძახე ელელეს, მოდი მიშველე თქო დე. ქიკო, ქიკომაც გიშველოს, პიო. გენაცვალოს დედა.